ვიცხოვრებოდ, გიორგი. Აი, როგორ ფიქრობ, რა გაკვეთილები უნდა გამოვიტანოთ? Ვარ თუ არა რაღაც ასევე რუსეთის მხრიდან ასევე ეგზისტენციალური საფრთხის წინაშე? Აი, რა პარალელების გავლება შეიძლება, რა გაკვეთილების გამოტანა, რა უნდა ვიცოდეთ, რა დღეს ისტორიული გამოცდილებიდან გამომდინარე? Რა თქმა უნდა, რუსეთის ფაქტორი არ განეიტრალებულა. რუსეთი არსებობს დღეს. ამ დღევანდელი რუსული რეჟიმის პირობებში რუსეთის ფაქტორი განსაკუთრებით მოძლიერებული არის. ამ ბოლო პერიოდის განცხადებებს, რომ გადავავლოთ თვალითიო საეკლესიო პირობის წარმომადგენლების და ასე სხვადასხვა პოლიტიკური პარტიების ლიდერების თუ ჩვეულებრივი წევრების, ეს ფაქტორი გააქტიურებული არის და კი, აშკარად ამ ბოლო პერიოდში ვხედავთ ძალიან კარგად, ბოლო დღეებშიც ზუსტად ერთი და იგივე ნარატივს ეკლესიიდან და ხელისუფლებიდან. დიახ, და ასევე იგივე ოპოზიციაშიც არიან პირდაპირ ღიად პრორუსული ძალები. სხვათა შორის 1981 წლებთან შედარებით დღევანდელობა ამით განსხვავდება. შეიძლება მაშინ უბრალოდ ძალიან ცოტა ხანი ვიარსებოთ იმისთვის, რომ ღიად პრორუსული ძალები შექმნილიყო. არც ერთი პარტია, ვინც პარლამენტში იყო მაშინდელ დამფუძნებელ კრებაში, არც სოციალ-დემოკრატები, არც ეროვნულ დემოკრატები და არც სოციალისტ ფედერალისტები არც ერთი მოთანამშრომლე არ იყო ბოლშევიკებთან. აბსოლუტურად ყველა ბოლომდე საქართველოს დამოუკიდებლობის მხარეს იდგა ბოლომდე აბსოლუტურად და ემიგრაციაშიც ასე წავიდნენ. დღევანდელობას რაც შეეხება, სახეზე გვაქვს ასე ვთქვათ პარტიები, ან პრორუსული ფლანგი, რომელიც განსაკუთრებით საშიშე პატრიოტული საბურველიც, ასე ვთქვათ, საბურველში გახვეული პარტიები, ეს ბევრად უფრო საშიშეა. დამახსენეთ, ერთადერთი პროქართული, ერთადერთი ნამდვილად ქართული ორიენტაცია, ეს არის ორიენტაცია დამოუკიდებლოსკენ, ეს არის ორიენტაცია დასავლეთისკენ და ამას არანაირი ალტერნატივა არ აქვს რეალურად. და ყველა ის ძალა თუ ინსტიტუცია, რომელიც ცდილობს, რომ ამ საბურველში გაახვიოს ამ ეროვნულობის ნიშა, მოარგოს რუსულ მიმართულებას, ეს არის საქართველოში ღრმად დარწმუნებული დამარცხების ეს განცერული. ჩემი არ არის იმდენად საშიში, მე გულისხმობ პოლიტიკურ პარტიებს, ალბათ მთლიანობაში 15-20% აქვთ პრორუსულ ძალებს. ერთად. ეს ქვეყნის პრობლემაცაა, ეკონომიკის და ასე შემდეგ, მაგრამ უფრო მნიშვნელოვან პრობლემად მესახება მორალური გავლენა, რომელიც მოდის ჩვენი დღევანდელი ეკლესიიდან. აი, პოლიტიკურ პარტიებს ზრდის მომენტი, ზრდის რესურსი არ აქვთ, მაგრამ აი იგივე პრო დასავლურად განწყობილი ადამიანები, რომლებიც მუდმივად დადიან თქვათ ეკლესიაში და მათ მამაოებს უსმენენ და ასე შემდეგ, და ესენი იღებენ იმ მამაოებიდან არასწორ მესიჯებს, შეიძლება ამან დროთა განმავლობაში მათ აზროვნებაზე გავლენა იქონიოს. და ჩემს აზრით, საერთოდ უნდა დავანებოთ თავი სიტყვების ღეჭვას ეკლესიასთან მიმართებაში. და ვთქვათ პირდაპირ, რომ ეს ინსტიტუცია ღიად თითქმის სრული შემადგენლობით მეგულისხმობ სინოდს, ანუ მაღალი იერარქიის სასულიერო პირებს, ემსახურება არაქართულ და პრორუსულ ინტერესებს. Ну, არიან ეკლესიაში რასაკვირველია ადამიანები, რომლებიც განსხვავებულად ფიქრობენ და მე მაგ მათ მიმართ ძალიან სერიოზული პრეტენზია, ერთპირადად ვეკონტაქტები, რომელსაც ვიცი, რომ განსხვავებული პოზიცია აქვს, მაგრამ პრობლემა ის არის და მე ვფიქრობ, რომ გადამწყვეტია ეს პრობლემა, ის ღიად ამაზე ვერ ლაპარაკობს. ვერ გამოდის და ვერ ლაპარაკობს ღიად ამ თემაზე. ეს არის ზუსტად იმ გარემოს გამოძახილი, რაც ეკლესიაში არის შექმნილი ბოლო 20 წლის განმავლობაში საქართველოს დამოუკიდებლობის 30 წლის განმავლობაში საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადების შემდეგ. ეკლესია ღიად დგას პრორუსულ პოზიციაზე. ასე ახლა ჩემი შეფასება დიდად არც არის საჭირო, შეგვიძლია გადავახვიოთ YouTube-ზე, ასეულობით ვიდეო არის, რომ რიჩარდ ჰოლბრუკი იყო სატანა, რომ ამერიკის შეერთებული შტატები ჩაიძირება,
და თ არის ასევე ნუ ყველაზე მთავარი იყო რომ 2008 წელს ბომბები ღმერთმა გამოგვიგზავნა იმიტომ რომ ნატოში არ გავწევრიანდეთ ეს მაინც გამოსარჩევი 2008 წელს რუსული ბომბები ქრისტეს სამსჯავლებათაც მონათლეს ცალკეულმა სასულიერო პირებმა და მათ დაქვემდებარებულმა გამოცემებმა კი ბატონო ეს არის ყოველად აი როგორც ეს არის 26 მაისი, ეს იმდენად ნათელი არის, რომ ამას არანაირი წყალი არ გაუვა უბრალოდ და რაც პოლიტიკოსების მიმართ მინდა გავიგეთ განცხადება თუმცა საშუალებას დღევანდელი პოლიტიკური ელიტა დღევანდელი პოლიტიკური ელიტას აქვს საშუალება პირველად ფაქტობრივად ბოლო 500 წლის განმავლობაში 1999 წელს რომ დაიშალა ერთიანი საქართველო მას შემდეგ ან ორ წლიანი წყვეტის გარდა 1990 წლამდე არ ქონია ჩვენ ესე ერთიანი სახელმწიფო ტრადიცია დღევანდელ პოლიტიკურ ელიტას როდესაც აქვს საშუალება რომ ამ დროშით დამოუკიდებელი საზღვრებით მყოფ ქვეყანაში იარსებოს არ აქვს უფლება წარუმატებლობის ჩვენ უნდა შევქმნათ წარმატების მოდელი დღევანდელ საქართველოში ეს არც ისე ძნელია პატარა სახელმწიფო ვართ და უნდა დავიჭიროთ პოლიტიკოსებო თავი ისე როგორც ეს ქვეკადრება არ არის საჭირო ცენტრალური კომიტეტის მიერ დანიშნული სასულიერო ლიდერების წინაშე მუხლებზე სიარული და ასე შემდეგ ეს ჩემი საზრით გაიზარდა საქართველოში ის თაო აუკვე რომელიც ამ პრინციპით ხმებს აღარ მისცემს არც ერთ მომავალ არჩევნებში და ნამდვილად ამის იმედი მაქვს მეც ძალიან დიდი მადლობა გიორგი ეს იყო ძალიან საინტერესო საუბარი